ऐसे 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 अस्ते अरे आचो मर दे आचो What up? It's Pekka. Gamarjoba khalko, rogor akhs dabrundit momdono videoti. Nela zviadi 2. Merve levelze vart gacherebuli, merve levels ro gavivlit, me9 da 10 leveli una gadavab, azrom dges savaraodot merve levels gadavieb marto. Mashin qolaner zedmtilaparkis gareshe, gavagzelot Sergeis tavgadasavali ra moxdeba shemdegshi da rogor ganvitardeba situatsia, ragats alternativul realobashi gadagviqvanis tu ragatsa. პორტალში ჩავარდით, როგორც ნახეთ ბოლო ვიდეოში და მანდედან ვაგზელებთ. აბა ნახოთ. ლეველის ჩართვა. რა გინდათ, აბა? გახცავდეს, შემკნელი გაბოროტებულია. აი, გამეთიშა შემკნელი გაბოროტებულიაო. ახლა რო ჩართო? აჰა. შემკნელი გაბოროტებულია და ის მის ხელთ არსებულ ყველა ძალას გამოიყენებს. ჩვენ წინააღმდეგ უცნაური ადამიანი. მას შეუძლია უყვარდეს, მაგრამ ირჩევს სიძულვილს. ებრძვის ყველას და ინადგურებს საკუთარ თავს. Okay. Всё гиго. А ну кирас უკვირს შევქმნელის ესეთი მოქმედებები, როგორ შეიძლება ესეთი ბოროტი იყოს ადამიანი. Okay, გასაგებია, რაღაცა cyber ქვეყანაში ვარ თუ რა არის ეს cyber ადგილას. მიწის ქვეშ. Так, გამოუშვი. ძეჯრებით არაფერი ესეთი. ოპა, ცეცხლები. Რა არის? Mario, Mario-დან არის ეს მოპარული. Mario ხო არა, რა იყო, რა თქმა ეს ცეცხლები, ეს ვინ არის ვაფშე? Checkpoint-ი. Hop, პლატფორმა. წავიდა პლატფორმა, აუ, კაი რა, ეხა ისევ აქ უნდა მაწვალო. იმედია, ესეთი ძნელი არ იქნება, როგორც წინები. Hop, hop. ეგრე. Hop, hop, რა მხელა? Whoops. ეს უკვე უსამართლო ბარი. აა, გადავრჩი. გადავრჩი. ყველა ფერი კარგადაა. დამშვიდით. მერე, მერე, მერე. არა! ო, გადავრჩი. ეხლა checkpoint-ი. What? ოპა, checkpoint-ი, ძალიან კაი. არაფერს არ შეჯერ. რაკეტები, რაკეტები, სტრაფი რაკეტები. Hop, hop. ეგრევე დავმუღამ, ნახე. Hop. ტურელია რაღაცა. Hop, hop. აჰა, ვერა, ვერაო. ერთი ჯამპი. ძალიან კაი. ახტი, checkpoint-ი. Hop, i hop. ეგრევე. Hop, i hop. დაუფიქრებლად, ძალიან კაი. Hop, i hop და checkpoint-ი მომე. იმენა, დაუსპესდი. ახტი. ო, wall jump-ი კიდე კაი. პლატფორმა. ახტი. ახტი. კიდე ახტი. Hop. დიდი ვერაფერი. ეს პირიქით იწოვს, როგორც მიხვდი. Hop. აა, გადავრჩი. ძალიან კარგი checkpoint-ი. იმენა ძალიან სწრაფად გავდივართ რაღაც ამ მომენტს, ხო? ამ მონაკვეთს. End. აი! ეს რაღაცა ეგეთი რომ მოხდებოდა, ვიცოდი, მაგრამ არა, მაინც, მაინც მოხდა. End. Hop. რა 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 ეს რა არის? ბატონო, უნდა ავიდე აქ ხა? უბრალოდ უნდა გავძრო, აღარ გავი, აა უნდა გავძრო უბრალოდ. აა, კაინი ავიღე, კაინი ავიღე, კაი. ოკეი, ადული უნდა იყოს ესეთ დამოვიწდა. აქ გაიჭედები, აქეთ უნდა გამოხვიდე, წახვიდე აქეთ, ესე გახვიდე და გასასვლელი, გასასვლელი სად არის? გასასვლელი ხალხო, გასასვლელი, what the hell? გასასვლელი მინდა. აუ, გავიჭედე? გავიჭედე? გავიჭედე მგორი? არა! გასასვლელი სად არის აქედან? ბოლომდე ამიში რა. აუ, კოინები ავიღე. კაი, სად აქ დასასრული ამ ლეველს? ლეველს რა, ანუ ამ პლატფორმას. აუ, ზეგან აქ არ გავიჭედე. ანუ ასე უნდა ვქნა. კოინები საითა? კოინები იქითა. მერე? მერე? არ დასრულდება, სულ ესე იქნება? არა, გასასვლელი მინდა. გასასვლელი მინდა. გასასვლელი, აი აი სადა გასასვლელი? აუ, აქეთ უნდა ყოფილიყავი, აუ, კარგად იყავით. ან ვერა, ვერ გავასწარი. ჰა ჰა.
არა, არ მინდოდა ეს. ვოლჯამფი ხო შემილია აქ, მაიცა? ჰოპ, ჰოპ, მერე. არა, კოინი ავიღე. არა. აკა ეგ უნდა ახტე უეჭველი თან. მომონტ როგორმე კარგად აესე და ვიღარ მოასწარი გასვლიკი თავარა და შემეძლო. კაი, კიდე თავიდან. ოპა, გაძვერი. გავძვერი. ახლა ასე. ჰოპ, მიდი. ჰუ, გავძვერი, გამივიდა. ჩეკპოინტი. დაკ, შემდეგ რა ხდება? ეს არაფერი ისეთი. ახლა ვიღაცა კიდე გამოისურს რაღაცას არა? კაი. ჰოპ, ეს პლატფორმები, ჰოპ, ჰოპ. აუ, კიდე კარგი, აღარ მინდა ეს, უკვე დავიღალე, პირველი ზა უკვე დავიღალე. ახლა სადაა გასასვლელი, ჰა? არა, აქ არ არის გასასვლელი, ბექა, აქ არ ყოფილა გასასვლელი. ხედავ, აქ არ არის გასასვლელი. მოგატყუ ეს, ბექა. ჰოპ, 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 ჰოპ. ჰოპ, and ჰოპ, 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 ჰოპ. ჰოპ, ჰოპ. არა, არა, აქ არაფერია, აქ არაფერია, ბექა. ჰოპ, ჰოპ. ჰოპ, მერე აქეთ, ჰოპ. აქეთ ვერ წავალ ვერა. აქ ისე ვიგივე ხრიკი. აა, მოიცა, იგივე პონტია ვაფშე? ვაფშე იგივე პონტი არის, ანუ აქ. ანუ არაფერი განსხვავება, მგონი იგივე არის, მგონი იგივე არის, იგივე პრინციპი არის, აბსოლუტურად იგივე პრინციპი არის, ხო? არა! არა, იგივე არ არის. გასული სადა? გაიცა. გადი! გამტრიე. აუ, გასამტრები ყოფილა, აუ, რა გასწორა, кай იყო მომეწონა. ჩეკპოინტი. აუ, აქ რომ მკვდარი იყავი, იმენა გავწოფდებოდი. ჰოპ, and ჰოპ. ვოლჯამფი არ მინდა. ჰოპ, ჩეკპოინტი კიდე. ჰოპ, მერე ა პლატფორმები ვერ დავინახე თვალები. ჰე, and hop. მოდი. And hop. აუ, რა გჭირს? ეტყობა ახალი გაგვეძებული როალ მაგიტო. ტარ ტარან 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 ტარან. ოპა, აქ ისევ ვენტილატორი. აი ესეც ასე. აქ იგივე. ძალიან ბევრი რაღაცა მეორდება და არ მომწონს. ჩეკპოინტი კიდე. პლატფორმა რომელიც აუ, კარგით რა, მე გადავებით თქვენ, უკვე ყელში ამოვიდა ეს პლატფორმა. აბსოლუტურად იგივე პრინციპი იქნება აქაც. დარწმუნებული ვარ. მე ისე აქ ხტები, მაგრამ გართულებულია აქ, თუ რა პონტია. მოიცა, აქ აქ უნდაოდე. ისე რომ კოინი არ ავიღო. აუ, ის უნდა ახტე, ისე შანსი არა. დაკ, მერე. აი აქ. არა, ვერა, შანსი არა, ვერ გაძვრები აქ. შანსი არა, გამორიცხული არის, მაგის 0% არსებობს, რომ გაძვრე იქ. ანუ აქ თუ რა გავძვრე. ხო, გამოვიცანი? ჭკვიანი ვარ? I am genius. არა, genius არა ის. აი, კინაღამ. გასასვლელი. არა, გასასვლელი სად არის? გასასვლელი. მე გადავობის თქვენ გასვლელი სად არის? სადღა უნდა წავიდე? აუ, გაიჩალი შებექამ. მოიცა? გამომივიდა. შანსი არა. ეხა რა უნდა ვქნა? აკეთ ყოფილა, გამომივიდა. აუ, მაგარი ვარ ჩემი. კაი, რა გავაკეთე ეს? შანსი არა, ეს როგორ გამომივიდა? არ მოკვდე. ჰაჰა. აუ, მე გადავებით ხო, მეთქი ისევ ეს არის, თუ ეს არის, ეს არის, რა თქმა უნდა ეს არის, ისევ ეს არის, რა თქმა უნდა. ახლა შუაშია გასასვლელი, თუ სად არის? დავიღალე უკვე ამ რაღაცით. აქ ვითომ იგივე პრინციპია? ვითომ? შევამოწმოთ, რა პრობლემაა, არანაირი. ჰოპ, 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 აქედან ვერ, აქედან ვერ, აქედან. ჰოპ, ალე, ჰოპ, ჰოპ. And hop. არა, ბექა, გაიჭედე, ბექა, გაიჭედე, ბექა. ბექა, კარგად იყავი, ბექა. აუ, სად არის აბა გასასვლელი? აქ იქით იქნება, აქაც იქით იქნება, ვითომ? იქნება ისე, უნდა იქით უნდა წავიდე ცოტა. აი, აქეთ ამხარეს. და ვაფშე გავახწიო აქედან. რა ოკენი ეს? აუ, წინებზეც იგივე და ერთ შემეძლო გავსულიყავი?
ხორ გადააბეს რაუკენი. უი, გადაარჩი. არამჯერა ის რომ გამომივიდა ხალხო, იმენა შოკში ვარ. რა მაგარი იყო. ხორ გაუბაგე ისე. და ხომ მეხერხება ეგეთ რაღაცები თამაშების გაბაგვა. ვენტილკა ისევ. ყველაზე ნაკლებად თქვენი დანახვა მინდა და ეხა, ჩემოკარგება. რა მორა მოხდა? ჰოპ, ალე ჰოპ ჰოპ. ალე მერე ჰოპ ჰოპ. ამოდი, ალე მერე ჰოპ ჰოპ. ეს ადვილია უკვე ჩემთვის. ალე ჰოპ ჰოპ და ვენტილატორთან ფრთხილად. ახტი! ანუ ხო, რა ხუაზე ხარ. აი, დედა. ახტი. არა. აი, როცა ვიცი რომ უნდა გამომივიდეს და რო არ გამომდის, მაგაზე მეშლება ნერვები, მეტი კი არაფერზე. так, ახლა მე ვიცი რა უნდა ქნა. ვიცი, კიცი რა უნდა ქნა, ბაზარი არა. так. ეს არ დასრული ხო? და შეიძლება მაღლა. ჩემი ფეხები ბექა. იმენა მაღლიდან უნდა გადავხდე ხუაზე ხარ რა. იმენა მაღლიდან. რასაც ქვია მაღლიდან. აა, გადავჭი. ახლა აი ეკიდან. გადახტი. უშ. აი ასე. ჩეკპოინტიც მომე. ეს რა არის? ეგეთ რატო ისვრის? აა, უნდა გავასრო და რამე? აი, ორი მხრივი, ორი მხრივში ვარ. ორი მხრივი ცუდია, ფუშ შენი. ჰოპ, ალე ჰოპ. ალე ჰოპ. უ გავახწიე. გავახწიე, არამჯერა, მეორე ცდაზე ძმა. თუ მესამე, აგარ მახსოვს. ორი ერთად. ოკეი, understand. ოკეი. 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 აუ, დიდი ჩასავარდნი ყოფილა. ალე ჰოპ, ალე ჰოპ, ალე ჰოპ, ალე ჰოპ. აი, ასე მე რეალი ხოპ, ასე. მე რეაქედან ერთს გადაახტები, მე რეაქედან დაი ლო მეთქი კიდეზე დავდგები თქო და არ გამოვიდა. აი, აქ რაღა უნდა ქნა. ჰოპ და ჰოპ. ეს უნდა მექნა. ხედავში. არა, ადრე იყო. ჩეკპოინტი მომე. გიმი. მაი ჩეკპოინტი. აქ კოინებიანი. ასახტომები და ზემოთ კვდები, კაი. აი, დედა როგორ ხვდი? ახტი, ამოდი. ასე როკნა, ასე როკნა. უ! არა, ზემოთ არ უნდა ახტე, ბიჭო. კი აბა. არა, ძან ზემოთ ახტი. ოპა. გონი რამ გონი ბიჭო, მაღლა ნუ გახტები კარგი რომ. არა, სტაცტო, ოსტესტიდო. კოინი, რა თქინა, კოინი. მიდი რა გთხოვ რა, გამომგივიდეს რა. ამჯერად მაინც გამომგივიდეს რა. მიდი რა. ახტი, ერთი ახტომა, ორი ახტომა. გამომივიდა, არამჯერა გამომივიდა. yes, აქ ის ვიცი რა პონტიცა. არა, არ მწოდნია, კაი. აი ესე. აი ესე. ახტი, არა, არ ჩავარდე, არ ჩავ. ხმა აღარა მაქვს ამ თამაშის ხელში. არა, ხტი, გადაურჩი, როგორ გადაურჩი, არ ვიცი. მართლა არ ვიცი, აზზე არა ვარ. მაგრამ გადაურჩი. და ეგრევე ტყუები კარგი რა. თუ რაკეტები თუ რაც არის. ჰოპ, ჰოპ, ალე ჰოპ, ალე ჰოპ, ჰოპ და ჰოპ გადაგახტი, всё. შენ ფეხები. არაფერი არ ახარ ვაფშე. და დაიზინე. The floor is lava. ყველაზე ნაკლებად რაც მინდა და ეხლა. ნუ რა აზრი აქვს? თვითონ დაბლა ჩავარდები ლავა, თვითონც არ არის. ნუ მიაქცევ ლავას ყურადღებას ბექამ. ლავა არის მხოლოდ ილუზია. ეს ყველაფერი შენს გონებაშია. რა უნდა ვქნა აქ? აა, მეთქი ეს რაღაცა დამბლოკავდა და ოკეი. ყველაფერი ისეა როგორც ინდურ ფილმებში, არა იქ, რა ქვია, ჰოლივუდში. შანსი არა. ასეთ ადვილად გილას. როგორ უბრალოდ აქ დაელოდე? ეგ ახარ. ეგ არის. ხუთიანი აღარ მინდა რა. და აქ ჰოპ, ჰოპ, ეგ არის, შევხვდი. აი, ყოფა რა, მართლა რა, აი, ცემო. ორი ერთად, კაი, ძველი ტრიუკი გაიმეორა. ჰოპ, ჰოპ! არა, ბოლოს მომხდა შენი დებილი მართლა. გადავრჩი, რატო მიდიხარ? მოძრაობს. ეხლა? ტყუები რატო მომყვება? მერე? ოპა. არა, გიცრიოს რა. არ ნახტე, აქ არ ნახტე.
ახლა ისე უნდა გავაკეთო, რომ მაგრამ ძალიან მაგალაც ახტომა არ გამომივიდეს, მაგრამ აქ ერთ-ერთი واردება, ხო? აი ეს, ჰოპ, კიდე რომელიმე? ყველა! არა! ჩეკპოინტი, ეს. გამისტორდა, მაგრამ გამისტორდა იმენა. დაბლინ, ბოლომდე მივიდა, არ მაინტერესებს. ჩემ ფეხებს ახვალ ბოლომდე და ქა. ჩემ ფეხებს ახვალ ბოლომდე და ეს თი რაღაცა დაგემართება. აჰა, კოინი. სტრაფათვი რეაქციე, აუ არა რა, ის არ იყოს რაც მე მგონია ძალიან გთხო რა, არა, აუ ის არ რაც შე მგონია ბექა. აკიაბა. კოინი არ აიღო, გამოიწიე. ხოდა ურჩი არ ვიცი როგორ. გამახციე! ხო არ ღადიშმადილაო, ძალიან მაგრა გადავრჩი. და ჩეკპოინტი. ბრავო ჩემ თავს. გამოთვალე. გამოთვალე? არა, ვერ გამოთვალე. ძალიან ახლოს იყო ეს. ოპა. კაი რა, აღარ მინდა ესეთი ლეველები რა. ოკეი. ახლა. კაი, მერე? აა, ზემოდან დაეცა პირდაპირ, კაი რა. აა! უკაცრავად. ვინც ამას მაღალ ხმაზე უსმენ ძალიან გთხოვთ დიდი ბოდიში. მაპატიეთ. ჰოპ, ასე. არა, შენი წეგან როგორ დახტიაბა. ახლა. აუ, აქ ვაფშე ესე უნდა ქნა. აი ესე. ნახე! მაგარი ვარ. ჰოპ, აი ესე. ზუსტად, ხეცხერ. ახლა დავხტი აქ. დახტი ძალიან კარგი. ასე. და ჩეკპოინტი მომეცი. იეა! აუ, კიდე ესენი. ოკეი, ოღონდ ამჯერად კოინებიანი. უუ! აი, გამომივიდა. არ მჯერა რომ გამომდის. პირველ ჯერზე? გამორიცხულია პირველ ჯერზე, არ გამომდის არაფერი. გამომივიდა პირველ ჯერზე, ხوار ჟმადაობ მართლა. იმენა, ჟმადაობ ახალი სიტყვა მე გამოვიგონე ძმა. აი კრე. ო! და ჩეკპოინტიც ავიღე წეღან, კარგია. ახლა 1-დან მეორე შუთ რა ზეთა იმს ოფნასიკ. ოკეი, ორივე მხრიდან უეჭველი. უეჭველი ორივე მხრიდან იქნება, იმიტომ რომ ეგრე ადვილს არ დაგიტოვებენ. ბაზარი არაა. ხო თქვი, ორივე იქნება თქო. უფ! უფ! ერთი, ორი ახტი. მიდან რა გადავხდი? ტურელიდან უეჭველი, ტურელიდან რა გადავხდი? უეჭველი. აი უყურეთ, შეხედეთ, შეხედეთ და ისწავლეთ. მაგრამ აქ უნდა მოკვდე, რა თქმა უნდა. ნუჩქარობ, ბეკაჩქარობ, ბეკაჩქარობ. ბეკაჩქარობ. ბეკაჩქარობ, ნუჩქარობ. და კაკარაფერი მომდა. რა უნდა ვქნა? ეხა უკვე ნერვები მეშლება, ეხა უკვე ამართლა აღარ ვიცი რა უნდა ვქნა. ეტყობა, ეტყობა, უნდა დავხტე იქ როგორმე რო არ წამსლისოს ხერხმა. არ მიმასლაისოს სლაისერით. ჰუპ, ჰუპ, არა, ვერა. აუ, არა, შეიძლება, შეიძლება, იქ უნდა დავხტე, კიდეზე უნდა დავხტე. ბაზარი არა. შენ გადი. აი ეგრე, ახტი, ჩეკპოინტი მხეცი ვარ. კაი, წვეები რაღაცა მოდის. არა! კიდე გაჩეკვენდი ავირე. ჰოპ, ჰოპ. ჰოპ, მესამე ჯამპი არა? ჰოპ, ჰოპ, აი ხლა. არა! როგორ ახვდი? როგორ ახტ ამდენჯერ? გასწორა, მომეწონა. კაი იყო. ახლა. ახლა. End. გელოდებით. სულეს იყო, კაი. უფრო მეც მოველოდი, მაგრამ ხა. შემდეგი სისტულიაა. ან ვაფშე ლეველის ბოლო მინდა. აი ყველაფერი ერთად იქნება იმენა. 70 ცეცელ სოროლელი. როგორ შენს არა. კაი. აი, პირდაპირ ტყვიას შევეწერე, ოჩა. ალე, ჰოპ. ალე, ჰოპ, ალე, ჰოპ. ჰაი. გამოთვალე, გამოთვალე. ყოჩახ, მაგრამ გამოთვალე ძალიან ბექა. ოკეი, აქ რა უნდა ვქნა?
ასე. მერე? აი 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 ესენი რატო ისვრის? რაღაცა ისვრის. კაი რა. არა. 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 არ ქნა. გამომდის. გონი გამომდის. გამომივიდა მგონი. ვაიმე, არამჯერა. არამჯერა. გამომივიდა. ჩეკპოინტი მომეცი. Yes! გამომივიდა ბიჭო. ახლა რა არის? ძალიან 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 დიდი ხანი არაფერი არ ხდება. გამეტი ლეველი. Yes! მოვდავასრულე. ისე რომ არაფერი გავტეხე. ძალიან კარგი, მშვენიერია. მეორე ლეველი წაშლილია. ეს რა არის? გავია რო ეს ლეველიც? გადავაბა? ანუ რა ხდება ეხა და რატომ აცვია სხვა ზედა? ანუ ეს ეპიზოდი დავასრულე ამ სეგმენტით, მაგრამ თურმე ეს არის ის მეორე ლეველის დასასრული და არა ის პორტალი. ასე რომ ახლავე დავამთავრებ ამ ლეველს, მაინტერესებს ახლა რა მოხდება. როგორც ვთქვი, ეს არის პატარა ტური და აქ გაირკვევა რაღაც რაღაცეები თუ სწორად მახსოვს. ასე რომ გავაგზელეთ. მატარებელში ვარ, რატო არ ვიცი. გადავედი შემდეგ ვაგონში. რატო არ ვიცი. ბნელი სერგია მყავს, ჩემი ავატარი არაა, მაგრამ ესე უნდა იყოს, როგორც ვთქვი. Okay. And убрало смота. Ай да არის. თაგვიშენი. ახტომ არ შემილია როგორც ჩანს, კაი. ოო, გამარჯობა. როგორ არ შენი? მეთქი არ იქნება საშიში. ფუ, ბლინ. კარგი, გამარჯობა ყველას, როგორ ბრძანდებით, როგორ ახართ? არაფერი საშიში, არაფერი ისეთი, არაფერი ისეთი. უბრალოდ ვაგონი არის, გავალ ბოლოში და ეგ არის. ვაგონი არის, გავალ ბოლოში და ეგ არის. არაფერი არ გამოხდეს, ძალიან თო კიდე რა. აღარ მინდა არაფერი. შეიძლება რომ არაფერი გამოხდეს. აი, არაფერი არ ჩანს ჯერ. ძალიან კაი, შენიერია. გონი, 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 შენიერია, გონი ყველაფერი. აუ, არა, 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 ეს ხმა არ მომწონს, ეს ხმა არ მომწონს. აუ, კაი რა, როგორ არ მევასება ეს რაღაცეები. მივახლოდე. მიუახლოვდე. გამარჯობა მეგობარო, როგორ ახარ? ეხელი დებილი. ნარცისში იყო. აი. ოკეი. მოდით აბა, აუ, რამდენი ხართ ახლა კარგით რა? ჰა? ჰა? გადი! ქაბატონო, გადით! დაიმალე! დაიმალე! დავიმალე. დავიმალე, ვერ მხედავს. ქალბატონო, კარგით რა? არ გიდეთ რა ქალბატონო, რა გთხოვთ რა? აუ, არა, პირდაპირ ფურში იყო შენი. აუ, რა кай გაკეთებული იყო. ბლინ. აი, აქ სუნ თქვა იმენა აქ ვიგრძენი. კი არ და ანუ გავიგე. აუ, ხوار გადაო. და ეს იყო მეორე ლეველის დასასრული. ნეტა არ მეთამაშა, ნეტა გამომეტოვები. ჰუ. არაფერი არ გაირკვა, მაგრამ ამ თამაშის ჰორორ ასპექტიც გავიგეთ უკვე. აი, ნუ მოკლედ, აქ დავასრულებთ ამ ვიდეოს. სავარაუდოდ შემდეგი ეპიზოდი იქნება ბოლო. მადლობა ყველას, რომ უყურებთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიკით ეს ვიდეოს, კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად. მე კიდე გნახავთ შემდეგი ნელა ზვიადის ეპიზოდში, ან ბოლო იქნება ეს ეპიზოდი სავარაუდოდ. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და Peace.